თავისუფალი და გაბედული სტილი არომატში გაერთიანა და კრისტალურ ფლაკონში შეფუთა ბრენდმა ზადი გოლტერი. Girls can do anything. ამ სლოგანით ბრენდმა 2017 წელს მოდების ჩვენება წარმოგვიდგინა, რომელმაც მთელს მსოფლიოს ნათელი და ძლიერი მესიჯი გაუგზავნა. ეს სლოგანი კი ზადი გოლტერის ახალი სუნამოს მთავარი სახელწოდება გახდა. გათავისუფლდი სტანდარტული აზროვნებისგან, იყავი დამოუკიდებელი საკუთარ არჩევანში, შეხედულებებსა და ქმედებებში. მიანიჭე თავისუფლება საკუთარ გონებას და სხეულს. დაარღვიე დაკანონებული წესები. გაიმრავალფეროვნე გამოცდილებები მამაკაცური სიძლიერის და იდეალური ქალურობის შერწყმით. იცეკვე შუა ქუჩაში განათების ბოძის გარშემო. ჩამოთვლილი მესიჯები ბრენდის წარმომადგენლებმა სწორედ ახალი სუნამოს კონცეფციას მიუძღვნეს და ასე დაამგვარად, მათი თქმით, ეს არომატი არის თამამი მღელვარე და განუმეორებელი. კონტრასტებით. მსგავსი ახალი არომატი სად თუ არა ისიპარის მაღაზიათა ქსელების დახლებზე გამოჩნდა. ხატია შამუგიამდა მისმა კრეატიულმა გუნდმა კი ტრადიციულად მიდის წარმომადგენლებს განსხვავებულ ჭრილში სუნამოს Girls can do anything არომატი გაგოცნეს. გარწმუნებული ვარ, ეს სუნამო არამარტო ქალბატონების, მამაკაცების გულსაც დააატყოვებს და დაიკავებს, რადგანაც ამ არაჩვეულებრივ ძალიან საინტერესო თანამედროვე ფლაკონში მოთავსებულ ჯადოსნურ სითხეს შესწევს ძალა და უნარი იმისა, რომ გარშემო მყოფი ძლიერი სქესის წარმომადგენლები დაატყოვოს და მათაც აღიარებინოს, რომ girls can do anything. ზადი გოლტერის ახალი სუნამოს Girls can do anything ფლაკონის დიზაინი წლის ბოთლის შთაგონებისგან მოდის, რომელსაც ბრენდი მოდების ჩვენების განმავლობაში სტუმრებს თავაზობდა. მეტალის თავსახური კი ვინტაჟური მაქმანის აქსესუარს გამოხატავს. ფლაკონში მოთავსებულია ეგრეთ წოდებული ენერგიის დოზა გაბედული მოქმედებისთვის და სიძლიერესთვის. და მაინც, ქალების ფუნქციებზე და მათ სიძლიერეზე დღემდე მიმდინარეობს საუბარი. ისი პარის მიერ ორგანიზებულ საღამოზე კი ვინც ყველაზე ორიგინალური ჰეშტეგი მოიფიქრა, თუ რა შეუძლიათ ქალებს კომპანიისგან სამახსოვრო საჩუქრები მიიღეს. რაც შეეხება ისიპარის ივენტს, არაერთგზის აღმინიშნავს და დღესაც იგივეს გავიმეორებ, რომ ხატია შამუგიას და ისიპარის შეუძლია გააკეთოს ყველაზე ორიგინალური, ძალიან საინტერესო ივენტები, რომლითაც პრესა ფიქრობ, რომ ყველა აქტივანებულია. რაც შეეხება სურნელს, იყო ძალიან ქალური, რაც ყველაზე მთავარია. დღეს ძალიან მომეწონა თვითონ სლოგანი. The girls can do anything. აი მართლა ძამ ისეთია რა, რაც დრო გადის, მით უფრო თავდაჯერებულია ქალი ამ სამყაროში და ეს ძალიან მე თვითონ როგორც ქალი, იმიტომ კი არ ვიძახი ამას, საერთოდ ვიძახი გლობალურად, რომ მართლა ძალიან ბევრი რამე შეგვიძლია ქალებს. ძალიან მომწონს, რომ თქვა ეს ტენდენცია ცატაცებულია ძლიერი ქალის და არომატიც არის ისეთი, როდესაც თანამედროვე აქტიური ქალი ცდილობს, რომ თავი დაიმკვიდროს, იყოს აბსოლუტურად ყველგან შესამჩნევი და რაღაც თავისი ცვლილებები შეიტანოს ნებისმიერ სიტუაციაში. Girls can do anything პარფიუმერი გვეუბნება. ქალი, რომელიც ამ სუნამოს იფკურებს, თამამად ირგებს ბაიკერის ქურთუქს აბრეშუმის კაბაზე. და თუ თქვენ ამ სიტყვების მიღმა საკუთარი თავი ამოიცანით, გეტყვით, რომ ეს ახალი სუნამო ისიპარის მაღაზიათა ქსელებში გელოდებათ.